მიიღი გადაწყვეტილება გადავდგე დაკავებული თანამდებობიდან. 20 ივნისის შემდეგ რადიკალების ათვლის წერტილი 18 თებერვალი ხდება. გავრილოვის დღისა და პარლამენტის შტურმის ღამიდან ზუსტად 1 წელსა და 6 თვეში გიორგი გახარია თანამდებობიდან მაშინ ჯერ კიდევ უცნაური მიზეზით მიდის. საკუთარი პრემიერის გადადგომა ქართული ოცნებისთვის დიდი შოკი, რადიკალებისთვის კი დიდი სიხარული ხდება. გახარიეს წასვლით გახარებული ოპოზიცია უფრო შორს ვერ მიდის, ქაოს ვერ იწვევს. ქართული ოცნება შოკიდან მალევე გამოდის. პრემიერის კანდიდატურას რამდენიმე საათში პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ასახელებს. კრიზისიდან ქვეყნისა და გუნდის გამოყვანას თავის თავზე გუნდთან ერთად ირაკლი ღარიბაშვილი აიღებს. ძალიან მალე აღვადნით ეს რიქს და იმ წონასწორობას, რომელიც აუცილებელი არის ქვეყანაში იმისთვის, რომ ქვეყანამ გააგრძელოს ნორმალურად კონსტიტუციის ფარგლებში ფუნქციონირება. მოგვიანებით ის დაამტკიცებს, რომ მართველი გუნდი არჩევანში არ შეცდა. ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერის პორტფელს უკვე მეორედ ჩაიბარებს. შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური კი უკვე მეორედ აჩვენებს, რომ აქციების დაშლა თუ სპეციალური საპოლიციო ღონისძიებები შეიძლება ისე, რომ არც რიგითი მოქალაქე დაშავდეს და არც პოლიციელი. ნიკა მელიას აყვანის ოპერაცია ამ ხრივ კლასიკური მაგალითი გახდება. დაძლეული კრიზისის შემდეგ დროც და სივრცეც რჩება იმისთვის, რომ გაანალიზო რა საფრთხეების წინაშე დადგა ქვეყანა და მისი ინსტიტუციები, როდესაც პრემიერ-მინისტრმა არათუ კანონი აღასრულა, რადიკალების რევოლუციური ვნებებისთვის საუკეთესო ნიადაგიც კი მოამზადა და წავიდა. მაგრამ როცა ვერ ხსნი წასვლის მიზეზს, სამაგიეროდ ძალიან ზუსტად იცი მოსვლის მიზეზი, მაშინ გამოდის, რომ წახვედი იმისთვის, რომ მოხვიდე. პირველი მინდა გითხრათ, რომ მიხედავთ იმისა, რომ უამრავი სხვადასხვა ჭორი ანდა დიოდა, არც საწასწოს არ ვაპირებ, ერთი. ა უფრო მეტიც, არც პოლიტიკიდან არ წავალ. ა რეალურად გეგმებს მიყვებით. ერთ შენიერ დილას საზოგადოება TV პირველისა და TV ფორმულას მეშვეობით იგებს, რომ ექსპრემიერი პოლიტიკაში დარჩენას გეგმავს. გასაოცარი დამთხოვა, როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი განცხადების გაკეთებისას სახლის კარტან ზუსტად იმ დროს, როდესაც სახლიდან გამოდიხარ, მხოლოდ ორი მედიის, ფორმულას და TV პირველი ჟურნალისტები გხვდებიან და ექსკლუზიურ ინფორმაციასაც შემთხვევით იგებენ. გადადგომის შემდეგ გიორგი გახარია მუდმივად ცდილობს დაგვარწმუნოს, რომ ყველაფერი, რაც მის გარშემო ხდება, შემთხვევითობაა. მოდით მივყვეთ ამ შემთხვევითობებს. პრემიერის კაბინეტიდან სახლში წასვლის შემდეგ ფორმულა და TV პირველი ის ოპოზიციური არხები იყვნენ, რომლებსაც მუდმივად, მაგრამ შემთხვევით ჰქონდათ ინფორმაცია გახარიას გადაადგილების შესახებ. მის გუნჩი შემთხვევით ხვდება გიორგი ხოჯევანიშვილი, რომლის ძმაც ალეკო ხოჯევანიშვილიც თავდაცვის უწყებაში კეზერაშვილის მინისტრობის დროს გენერალური ინსპექციის უფროსი იყო. ასეთი შემთხვევითობის შემდეგ ვრცელდება ინფორმაცია, რომ გახარიამ ფინანსური პარტნიორი იპოვა. კეზერაშვილის ფული გახარიას გუნდში, მედია ექსპრემიერის და სააკაშვილის ყოფილი მაღალჩინოსნის კავშირების შესახებ წერს. გახარიასა და კეზერაშვილის კავშირი სავარაუდოდ სწორედ ძმები ხოჯოვანიშვილების მეშვეობით შედგა. ალბათ შდება კითხვა, რა კავშირი შეიძლება ჰქონოდათ ექსპრემიერსა და ნაცმოძრაობის მოლარე დავით კეზერაშვილს. პასუხი მარტივია: საერთო ინტერესები. დავით კეზერაშვილს მიხეილ სააკაშვილის მთავრობაში თავდაცვის მინისტრის პორტფელი ჩააბარეს. აგვისტოს ომის შემდეგ კი გადააყენეს. თუმცა კორუფციული სქემებით დიდი ფული იშოვა და ნაცმოძრაობის დამფინანსებლის ტიტული შეიძინა. სააკაშვილის კიევში გაქცევის და ნაცმოძრაობის დაშლის შემდეგ ფული გიგაბოკერიას ევროპულ საქართველოში ჩადო. თუმცა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში ბოკერიას სრული კრახის და დაშლილი პარტიის შემდეგ ის პოლიტიკური პარტნიორის გარეშე დარჩა. კეზერაშვილს ახალი პროექტი სჭირდებოდა ქართულ პოლიტიკაში გავლენების შესანარჩუნებლად, გახარიას ფინანსური წყარო პოლიტიკაში დასაბრუნებლად. ასე რომ მათ საერთო ენა იოლად იპოვნეს. კეზერაშვილი ქართულ პოლიტიკურ თამაში ამჯერად ფსონს ექსპრემიერზე დადებს. ამ ტანდემში ორივე იმას იღებს, რაც არ აქვს. კეზერაშვილი პოლიტიკურ პაიკს, გახარია კი კეზერაშვილის ფინანსებსა და მედია მხარდაჭერას. ასე ჩაანაცვლა გახარიამ გიგაბოკერია, არც პარტიის დასახელებაზე უწვალიათ ბევრი. ძველი პროექტი შეალამაზეს. იყო ბოკერიას ევროპული საქართველო, დარჩა გახარიას საქართველოსთვის. გილოცავთ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება საქართველოსთვის პარტიის ხელმძღვანელი არის გიორგი გახარია. ხო.
საინტერესო დეტალია, როდესაც ექსპრემიერის პარტიის ყრილობას საათების განმავლობაში ოპოზიციური არხები პირდაპირ ეთერში აჩვენებდნენ. ისიც საინტერესო დამთხოვა, როგორ იქცა იმავე არხებზე თვალთხარიად მონათლული გახარია პოზიტიურ პოლიტიკურ ფიგურად. Brunda gaharia nanina perspektiue matsonivit akharia nanina simpatiue mogwe madre rakhania samtreze chota khaniana nanina nana khokhrogor gasakharia როგორც ადრე ვახსენეთ, შემთხვევითობები გახარიას და მისი გუნდის აჩრდილი ხდება. ყველგან, სადაც მიდის თუ მოდის, ზებუნებრივი ძალებით ისეთ შემთხვევითობებს აწყდება თავადაც რომ ვერ ხსნის. სწორედ იმ ლოგიკური ჯაჭვის, რასაც გახარია კეზერაშვილის ალიანსი ქვია, გაგრძელებაა ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამბავი ჯადოსნურ სიუჟეტს ემსგავსება. ერთხელ ამერიკაში, ერთსა და იმავე დროს, ერთსა და იმავე ადგილას გიორგი გახარია ბრიუსელიდან, მიხეილ სააკაშვილი კიევიდან და ბადრი ჯაფარიძე თბილისიდან ერთ სასტუმროში, მეიფლაუერში იკრიბებიან. ეგრეთ წოდებული დამთხოვის მასშტაბი რომ უფრო კარგად გავაცნობიეროთ. გიორგი გახარია ატლანტიკის იქით მისი პრემიერობის დროსაც არ ყოფილა. მისი ამერიკული ვიზიტი კი ბრიუსელისგან განსხვავებით არც იყო დაანონსებული. მიხეილ სააკაშვილი ვაშინგტონში წლებია არ ყოფილა. თავიდან მართლაც ყველამ ყველაფერი უარყო. იმეორებ ყვილი არის რომ ბატონი გახარია შეხვდა მიხეილ სააკაშვილს და ყვილი არის ის რომ ისინი ცხოვრობენ ერთ სასტუმროში. თუმცა სასტუმრო მეიფლაუერში სააკაშვილის კადრების გავრცელების შემდეგ მოუწიათ აღიარება, მაგრამ ესეც შემთხვევითობას მიაწერეს. ამ სასტუმროში ვიყავით ერთი ღამე, იქ შევიკრიბეთ, ჩვენ სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოფრინდით და მეორე დღესვე უკვე ვიყავით სხვა სასტუმროში, გადაკვეთა არანაირი არ გქონია და საერთოდ ეს ნუ არასერიოზია. ალბათ ვაშინგტონში გახარია სიახლოვებს დგომი სალომე სამადაშვილიც შემთხვევითობას უნდა მივაწეროთ, რომელიც საგულდაგულოდ ცდილობს რუსთავი ორის კამერის ობიექტივში არ მოხვდეს. ვილით ადრე ჩვენი დღეს გავიგერო იმ სასტუმროში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობდით უკვე 4 დღის განმავლობაში, შემოსახლებულა ბატონი გახარია. იმ სართულზე დაიდობინა, რომელზეც მე ვიყავი, მე-5 სართულზე, ყველაფერთან ერთად. ყველაზე ლეგიტიმური კითხვა, რა უძღოდა ამ საიდუმლო აუდიენციას წინ? გახარია კეზერაშვილის ინტერესების თანხვედრაზე ვისაუბრეთ, მაგრამ რა ინტერესები აერთიანებს სააკაშვილსა და გახარიას დღეს? პასუხი აქაც ძალიან მარტივია და ამ პასუხს თავად გახარიას განვისმენთ. ოცნებას მიუხედავად იმისა, რამდენ პროცენტს აიღებს, უბრალოდ ლეგიტიმაციის პრობლემა აქვს. და ლეგიტიმაციის პრობლემას 50 და 53%-ით ვერ მოაგვარებს. ამ ფრაზამ სააკაშვილისთვის ალბათ ყველაზე საინტერესოდ გაიჟღერა. გაქცეული ექსპრეზიდენტი საქართველოში დაბრუნებაზე ოცნებობს. იცის, არჩევნების ანუ დემოკრატიის გზით ვერც ვერტიკალზე დაბრუნდება და ვერც ქვეყანაში. ხალხი არ აირჩევს. ოცნების ექსპრემიერი ახლა რადიკალების ბოლო იმედია. ადგილობრივი არჩევნები, ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის რეფერენდუმი კი არა, როგორც ამას სააკაშვილის კლასტერი გვიმტკიცებს, არამედ რადიკალების ბოლო გაბრძოლებაა გადარჩენისთვის. შესაბამისად, სააკაშვილს ორი ინტერესი აქვს: პირველი პოლიტიკის რადიკალიზაცია და მეორე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშნა. მონდა ვაპირებ ჩემს საქართველოს, ეს იქნება სურპრიზი ივანიშვილისთვის, მაგრამ ეს იქნება ძალიან მძლავრი სურპრიზი. სააკაშვილის სიურპრიზები იმდენჯერ ვნახეთ, რომ უკვე ადვილად პროგნოზირებადიც კია. რადიკალიზაციის მისაღწევად პარლამენტიდან ოპოზიციის ქუჩაში გამოყვანა ჭირდება. ამიტომაც ვაშინგტონში ის ბადრი ჯაფარიძესაც ხვდება. შეხვედრის შემდეგ ისევ შემთხვევით თბილისში მამუკა ხაზარაძე საპარლამენტო ოპოზიციას ბოიკოტისკენ მოუწოდებს. მინდა გავაჟღერო ფრაქცია ლელო პარტნიორობა საქართველოსთვის ინიციატივა და ვთხოვო ოპოზიციას, რომ გაიზიაროს ეს ინიციატივა, რომ თუ ქართული ოცნება დაიწყებს ამ საკითხის ფორსირებას, ანუ მოსამართლეების დანიშნვის პროცესს, მე მინდა მოუწოდონ სრულად ოპოზიციას, რომ ჩვენ გავალთ პარლამენტიდან. ვადამდელი არჩევნების მისაღწევად კი სააკაშვილი და გახარია კეზერაშვილი შუამავლობით ვაშინგტონში, მეიფლაუერში ხვდებიან.
კეზერაშვილის ახალ ფსონს ოცნების ელექტორატზე ნადირობა ევალება. მართველმა პარტიამ 43% არ უნდა აიღოს. ეს აუცილებელია ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებისთვის. გახარია სურს დაუმტკიცოს მის დამფინანსებელს, რომ მხოლოდ მას ძალუც ოცნებისთვის ხმების წართმევა. ამის ნათელი მაგალითი იყო მისი გუნდის წევრების მხრიდან რეგიონებში სიარული და გახარიას როგორც ივანიშვილის პროექტად გასაღება. თუმცა მალევე ვრცელდება ბიძინა ივანიშვილის წერილი, რითაც ნათელი ხდება, რომ გიორგი გახარია მისი არც პროექტია და არც ფსონი. მეტიც, ქართული ოცნების დამფუძნებლის შეფასებით, გიორგი გახარიამ თავისი გადადგომით უღალატა როგორც ქვეყანას, ისე გუნდს. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ სატელიტი ფსევდოპარტიების შექმნა საქართველოში წლების მანძილზე ფართოდ დანერგილი მანკიერი პრაქტიკა იყო, თუმცა ამგვარი რამ ჩემი ხელწერა არასდროს ყოფილა და 2011 წლიდან პოლიტიკიდან ჩემს საბოლოოდ გასვლამდე ქართული საზოგადოებისთვის არც ერთი ფსევდოპარტიის შექმნა არ მიგადრებია. მით უფრო გამორიცხულია ამგვარი რამ საკუთარ თავს ან საზოგადოებას პოლიტიკიდან გასვლის შემდეგ ვაკადრო. გარდა იმისა, რომ ფსევდოპარტიის შექმნა თავისთავად არასწორი მოვლენაა, გიორგი გახარიასთან პოლიტიკური თანამშრომლობა ჩემთვის ისედაც ყოველად მიუღებელი იქნებოდა. თებერვალში გიორგი გახარიას ქმედება იყო საკუთარი გუნდის ღალატი და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ეს იყო საკუთარი სახელმწიფოს პირდაპირი ღალატი. ამ გზავნილით ივანიშვილმა თქვა, რომ ის დემოკრატიული პროცესების მომხრეა და არა გაუგებარი კულუარული თამაშების. თუმცა მხოლოდ კულუარებია ის სივრცე, სადაც სააკაშვილი კეზერაშვილი გახარიას ალიანსი ყველაზე კარგად გრძნობს თავს. ამ კულუარებში შედგენილი გეგმა კი სწრაფად უნდა შესრულდეს, რადგან დრო სააკაშვილის და გახარიას წინააღმდეგ მუშაობს. 2024 წლამდე მიშა ვერ მოიცდის და ვერც გახარია. 2024 წლამდე გახარია პოლიტიკურად განულდება. დაკარგავს პოლიტიკურ წონასაც და ასე სახელდახელოდ მოძიებულ ფინანსურ რესურსსაც. ეს კავშირი და ყოფილებს შორის დიდი შეთანხმება რომ შედგა, ამაზე სოციალური კვლევებიც მოწმობს. როგორც ვახსენეთ, შემთხვევითობა გახარიას მუდამ თანსდევს. ხო და ვაშინგტონის საიდუმლო აუდიენციის შემდეგ მეორე დღესვე. შემთხვევით ემთხვევა, რომ ტელეკომპანიამ თავის დაკვეთით Ipsos-ი, ხოლო ტელეკომპანია ფორმულას დაკვეთით Edison Research-ი კვლევებს აქვეყნებენ, სადაც გახარიას მყარი რეიტინგი აქვს. უკრაინული Ipsos-ი, რომელიც არაერთხელ არის ხილებული სააკაშვილის გავლენით მოქმედებაში, გახარიას 8% უწევს. კეზერაშვილის დაკვეთით კი Edison Research-ი 10%. ალბათ შემთხვევითობაა ის ფაქტიც, რომ კეზერაშვილმა საკუთარ კვლევებში მის ყოფილ პოლიტიკურ პარტნიორ გიგა ბოკერიას პარტიას მხოლოდ 1% დაუწერა, ხოლო პოლიტიკოსების რეიტინგის მუდმივად სათავეში მყოფი დავით ბაქრაძე საერთოდ გააქრო ჩამონათვალიდან და მისი ადგილი გახარიას გადაულოცა. პოლიტიკოსების მიმართ პოზიტიური და ნეგატიური, ესეც სლაიდია, რომელსაც ალბათ ინდივიდუალურად პოლიტიკოსები ალიან ხოლმე, სათავეში არის. ეს არ არის პირდაპირი გაგებით? არა. რეიტინგები არის კეთილგანწყობა, ანუ პოზიტიური და ნეგატიური განწყობა საზოგადოებისთვის. კი ბატონო, გიორგი გახარია სათავეში 57% პოზიტიური. გიორგი გახარია სხვადასხვა ინარჩუნებს პირველობას. ასე რომ, ამ ეგრეთ წოდებულ შემთხვევითობებს თუ კარგად დავაკვირდებით, აღმოაჩენთ, რომ ეს ყველაფერი ერთი დიდი გეგმის ნაწილია, სადაც ყველას თავისი როლი აქვს, მათ შორის გიორგი გახარიასაც.